სწრაფი პასუხი თქვენთვის. ვინც თქვენ ცხოვრებაში შემოვა 1-დან 7 დღემდე პერიოდში. 1-დან 7 დღემდე პერიოდში, ანუ 1 კვირა. ვნახოთ, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა თქვენსა და იმ პიროვნებას შორის. სწრაფი პასუხი. 1-დან 7 დღემდე პერიოდში. ვნახოთ, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა. ვნახოთ. გამოვიდა რვიანის ხმლები. სამყაროსმიერი რაღაცა კანონები. თქვენ გინდათ რომ გიყვარდეთ, თქვენ გინდათ რომ უყვარდეთ. არ ხართ ბედნიერი მეუღლესთან. მეუღლესთან ბედნიერი არ ხართ, ეს არის დაოჯახებული ქალბატონი. თქვენი ოცნებებია, რაღაცა დეკორაციები უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, ცვლილებების პერიოდი და ეს ცვლილებები თქვენ ძალიან გინდათ, იმიტომ რომ მოგბეზრდათ. მოგბეზრდათ ის ერთფეროვანი ცხოვრება, რომელიც გაქვთ კონკრეტულ პიროვნებასთან. მოკლე პასუხი არ გამოდის, როგორც ხედავ და ამიტომ ვაგრძელებ. ახლად შემოსული ადამიანი, რომელიც 1-დან 7 დღემდე შემოდის თქვენ ცხოვრებაში, იქნება თქვენი ნუგეში. თქვენი იმედის მომცემი, თქვენი გვერდში მდგომი. შუადღის გზაზე მოხდება ეს გაცნობა. ვნახოთ აბა, ვინც არის ეხლა თქვენს გვერდით, ვინც ცხოვრობს თქვენს გვერდით. სავარაუდოდ საუბარია ყოფილზე ან მიმდინარე სიტუაციაზე, როცა თქვენ გიწევთ ურთიერთობა საყვარელთან ან მამა მეუღლესთან, რომელთანაც ვერ გრძნობთ თავს კომფორტულად. ვნახოთ, როგორ გრძნობთ თავს თქვენ მეუღლესთან ან საყვარელთან. აი, ეხლანდელი მიმდინარე პროცესები როგორ ჩანს. ეხლანდელი მიმდინარე პროცესები როგორ ჩანს. კურსასმენებს გავიკეთებ. ეხლანდელი მიმდინარე პროცესები როგორ ჩანს. თქვენი ყოფითი ყოველდღიური ურთიერთობა პიროვნებასთან, რომელმაც დაგხალათ, რომელმაც გამოგფიტათ, რომელიც გართმევთ ენერგიას და უბრალოდ აღარ გინდათ ამ პიროვნებასთან ყოფნა და ცხოვრება. ვნახოთ, როგორ ჩანხართ თქვენ. როგორ ჩანხართ. აი, ქალბატონია მოვიდა, რომელიც არის უფრო დაოჯახებული. მე მგონი ეს ეხება უფრო დაოჯახებულ ქალბატონებს. თქვენი განწყობა, აბა ვნახოთ ერთი. თქვენი მიმდინარე პროცესებიდან. აი, ნახეთ. ენერგიების გარღვევა, ნერვიულობა ურთიერთობაში. ნერვიულობა კონკრეტული პიროვნების მხრიდან. პიროვნება, რომელიც რაღაცას გატყუებთ. მინდა გითხრათ, რომ თქვენი პარტნიორი, ვისთანაც თავს კარგად ვერ გრძნობთ, ეს პიროვნება გატყუებთ. სიცრუეში გამყოფებთ. შეიძლება მას თავის მხრივ ყავდეს ვიღაც. ანუ ორგულობას აქვს ადგილი. თქვენ გაკლებთ სითბოს, ალერს, ურადღებას. შეიძლება ფინანსურად გეხმარებათ, უბრალოდ თავის მოვალეობას ასრულებს. რომ აი ეს რომ მოგაკლოთ ეს ფინანსური რაღაც დახმარება, ხო? მაშინ ხომ მთლიანად გაიშიფრებოდა, რომ თქვენ არ უნდიხართ და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი. მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით და თქვენ რომ იყოთ მის გვერდით. მისი სურვილი. ეს ადამიანი მთლიანად დაკავებულია თავისი საქმით. Ну, რაღაცა სხვა საქმეებია, უფრო ფინანსური, სამსახურეობრივი საქმეებით არის დაკავებული. პრიორიტეტი მისთვის არის ეს. აი, ფული, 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 ფული. ტუზის მონეტები ამოვიდა. ძალიან შემოსავლიანი ადამიანია, ფინანსურად ძლიერი ადამიანი. და ვნახოთ თქვენს გვერდით, აი ეხლა თქვენს გვერდით მყოფი პიროვნების სურვილი რომ იყოს და იყოს თქვენთან სულ. იყოს და იყოს თქვენთან სულ. შვიდიანის გვერდხები. შვიდიანის კვერთხები, აქ ეს თვითონ ცალკე აღებული ეს არკანი არის ფინანსური გამარჯვება, არის რაღაცა პრობლემებზე გამარჯვება. იცით რა, თქვენ ბევრად არ უშლით ამ ადამიანს ცხოვრებაში ხელს, ის თავისი ცხოვრებით ცხოვრობს და თქვენ თქვენი ადგილი გაქვთ მის ცხოვრებაში, რაღაცა გამოყოფილი ადგილი. აი, როგორც სახლში რო გვიდგას ავეჯი, ხო? აი, მაგალითად
პიანინოს თავისი ადგილი აქვს საწოლს, თავისი ადგილი სკამს, თავისი ადგილი. აი თქვენს ასევე თქვენი ადგილი გაქვთ აი იმ სივრცეში, სადაც ეს ადამიანი არის, ამ ადამიანთან ერთად. თქვენ გახშობთ ეს სივრცე. თქვენ გახშობთ ეს სივრცე. აქ ჩანს შეყვარებულები, ახალი ნაცნობობა დღის გზაზე. დღის გზაზე არის, ანუ რაზედაც დაიწყეთ თავიდან, 1-დან 7 დღემდე ახალგაცნობილი ადამიანი, აი ახლად გაცნობილი ადამიანი 1-დან 7 დღემდე. საიდან გაიცანით? სოციალურ ქსელში თუ სად? ან გაიცნობთ? დიახ, ნახოთ, აბა, აქ ჩანან შეყვარებულები, როგორც ასეთი. შემდეგ რა გაგრძელება ექნება ამ ყველაფერს? ცხრიანის კვერთხები. ეს პიროვნება უკან იხევს, აი ეს თქვენი შეყვარებული. რატომ? იმიტომ რომ რაღაცა არ მოსწონს, მისთვის მისაღები არ არის ის სიტუაცია, რაც თქვენს ირგვლივ ხდება. ანუ რომ ხართ უფრო სწორად დაოჯახებული, თუ რაღაც ოჯახში თქვენს გვერდით რომ არის მამაკაცი, თუმცა ბედნიერი არ გრძნობთ თავს, მაგრამ მაინც მარტო არ ხართ. აი ეს არის დამაბრკოლებელი აი ამ ახალგაზრდა ადამიანისთვის, რომ თქვენ მარტო არ ხართ. კიდევ რა შეკითხვა შეიძლება აქ დავსვათ? აი დავუშვათ თქვენ რომ განქორწინდეთ. ანუ მიმდინარეობს საუბარი ვიზე დაოჯახებულ ქალბატონებზე. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე ასრულდება ახლა ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდეთ, ვის მიესადაგება, ვის ცხოვრებას მიესადაგება, ვიზე რეზონირდება. თქვენ თვითონ მინიშნებების სახით. დავუშვათ თქვენს განქორწინების შემთხვევაში, რას იზავს აი ეს კონკრეტული პიროვნება, ახლად გაცნობილი პიროვნება, რომელსაც თქვენ გაიცნობთ 1-დან 7 დღემდე პერიოდში. ნახოთ. შეიძლება უკვე იცნობთ კიდევაც ამ პიროვნებას. როგორი მოქმედებს თქვენი განქორწინება? აი ასე მოქმედებს. რვიანის კვერთხები, იქნება დიდი პერსპექტივა ბედნიერების შემოსვლის. ძალიან ძალიან სწრაფად ეს დააჩქარებს თქვენს ცხოვრებაში ბედნიერების შემოსვლას. თითქოს რაღაც გაწონასწორება მოხდება, იცით? თავს ვერ გრძნობდით ბედნიერად, მერე ბედნიერად იგრძნობთ. აი როგორც ცხოვრება კიბე რომ არის, აი რაღაც ისეთ ვარიანტში. წლების მანძილზე თქვენ თავს გრძნობდით მარტო, იყავით დაოჯახებული, მაგრამ იყავით მარტო, გაკლდათ მოფერება, ალერსი, თუმცა ფინანსური კეთილდღეობა არ გაკლდათ, მაგრამ თქვენთვის ვიღაცას ფინანსები აკლია, ვიღაცას ჩაცმა აკლია, მაგალითად მეუღლის ხელში, და თქვენ ეს ყველაფერი ქონდათ, მაგრამ სიყვარული და ურთიერთობა გაკლდათ, ხო, მეუღლის მხრიდან, როგორც ცოლქმრული ურთიერთობა. ამიტომ აი ეხლა ახალი პერიოდი, რომელიც იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ნაცნობობა, პიროვნება, რომელიც შემოდის აი ამ პერიოდში 1-დან 7 დღემდე პერიოდში, თქვენ გეძლევათ შანსი თუ პერსპექტივა. აი ესერ ვიანის კვერთხები ამოვიდა, ეს არის სისრაფის სიჩქარე, როცა მოიჩქარის რაღაცა კარგი. მიმდინარეობს წაროს გაშლა დაოჯახებულ ქალბატონებზე. ჯერ თავიდან მინდოდა რომ მოკლე ვიდეო ჩამეწერა, მაგრამ მერე და მერე რომ წამოვიდა ინფორმაციები, გადავწყვიტე რომ გამეგრძელებინა. ეს თემა ძალიან ბევრს აინტერესებს, ბევრ ქალბატონს სხვათაშორის. შანსი არის, პერსპექტივა არის, რომ აი ნახეთ ლოტოსის ყვავილები ამოვიდა მრავლობითი, რომ თქვენ ცხოვრებაში დაოჯახებულ ქალბატონებო, რომ შემოვიდეს ბედნიერება, არა თქვენი მეუღლების მხრიდან, არამედ სხვა მამაკაცის მხრიდან, რომელიც ჩაანაცვლებს თქვენს მეუღლეს. აბა ვნახოთ ახლა რამდენად მოხდება ნამდვილად რეალურად აი ეს ჩაანაცვლება, თქვენი მეუღლის ჩაანაცვლება. და მანამდე კი უნდა დავსვათ ასეთი შეკითხვა: განქორწინება, განქორწინების შანსები და ალბათობა. ვნახოთ როგორ ჩანს განქორწინება. კი ბატონო, განქორწინება და ამას მოყვება დიდი უსიამოვნება ოჯახში თქვენთან. ათიანის ხმლები ამოვიდა. თქვენი მეუღლე ამდენს არ მოელოდა თქვენგან. ის მიჩვეული იყო იმ ცხოვრებით, როგორც ცხოვრობდა და ცხოვრობს, მიჩვეულია ასეთ ცხოვრებას, მაგრამ აი თქვენგან ამას არ მოელის. თან გაეხარდება, თან ეწყინება, იმიტომ რომ ოჯახი, რომელიც მან შექმნა, ეს როგორც წესი, ეს როგორც წესი ტრადიციულად მოდის მის ოჯახში.
დედა, მამა და ასე შემდეგ შვილები. Და ოჯახის შექმნა ეს არ უნდა იყოს ბრელოკი, ასე ვთქვათ, და აუცილებლობა. ეს არის ბუნებრივი სიყვარულის ფონზე აგებული ორი ადამიანის ურთიერთობა და შემდეგ ამას მოყვება შვილები. იმისათვის, რომ ადამიანი არ დარჩეს უცოლშვილოდ, ამისათვის არ არის აუცილებელი, რომ ოჯახი მოიყვანოს სახელად, რომ დაოჯახებული კაცი. ოჯახი უნდა შექმნას ადამიანმა, ვისაც უნდა რომ ყავდეს ერთგული მეუღლე, უყვარდეს მეუღლე თავისი და შემდეგ მეუღლესთან ერთად გააჩინონ შვილები. ხო მივხვდით, რასაც ვამბობ? აი ეს სიტუაცია კი, ეს სიტუაცია არის ის შემთხვევა, როცა მამაკაც ოჯახი სჭირდება სახელად. იმიჯისთვის, იმიტომ რომ განქორწინებული და ოჯახ დანგრეული არც ქალი და არც კაცი, დამერწმუნებით ალბათ ყურისთვის არ არის, არის მის კარგად, ხო? ესე იგი, რაღაც მოხდა, რაღაც უბედურება მოხდა ოჯახში, რომ განქორწინდნენ. ეს არ არის ბედნიერება, ეს არის უბედურება. ხო გესმით? ეს არის უბედურება ორივესთვის, როგორც ქალბატონისთვის, ასევე ბატონებისთვის, იმიტომ რომ რჩებიან ბავშვები, მამის გარეშე, დედის გარეშე, ბავშვებს შეირდებათ ჰარმონიულ ოჯახში ცხოვრება, სადაც სიამტკივილობა, სადაც დედას და მამას უყვართ ერთმანეთი, მაგრამ აი აქ ამ შემთხვევაში დედას და მამას ერთმანეთი არ უყვართ. მამა ცალკე იყურება განზე, დედა ცალკე, ხო? აი ასე, მე თქვენს განკითხვას ახლა არ დავიწყებ, ვინაიდან თქვენ ბედნიერი უბრალოდ არ იყავით ამ თქვენს მეუღლესთან. და იმასაც დავამატებდი, რომ სასამართლოში მოსამართლემ რომ მოისმინოს ამ ქალბატონის, აი ასეთი ქალბატონების თქვათ აღიარება, რომ რატომ არ არის ბედნიერი თავის მეუღლესთან. ამიტომ. ხო? ძალიან მარტივად აძლევენ განქორწინებას. ძალიან მარტივად. იმიტომ რომ ასეთი ქალები გამუდმებით განიცდიან უყურადღებობას მეუღლისგან, სიცარიელეს მეუღლისგან. ასეთ ქალებს აკლიათ ალერსი, სექსი, მოფერება, ყურადღება, მარტო ფინანსები არ არის აქ. მარტო ფინანსები, ფინანსური მდგომარეობა შეიძლება ამ ქალმაც გაართვას თავი ფინანსურ რაღაც საკითხებს, ხო? თუ მითუმეტეს ცოდნა აქვს, განათლება აქვს, მაგრამ თუ განათლება პროფესია არ გააჩნია, ცოტა გაუძნელდება. შეიძლება ვიღაცები დაეხმარონ რაღაცა პერიოდი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი ქალები, რომელთაც არ აქვთ არც განათლება, არც პროფესია, ჩამოკიდებლები არიან აი ასეთ უსინდისო ქმრებზე, რომლებიც აშკარად ღალატობენ მათ. და ესეთი ქალები ითვენენ მხოლოდ იმის გულისთვის, რომ მათ არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ. ამიტომ ქალბატონებო, შეისწავლეთ რაღაცა საქმიანობა, რომ იყოთ ძლიერი, რომ ქონდეთ თქვენი საკუთარი შემოსავალი, რომ ქონდეთ თქვენი საკუთარი კაპიტალი. სადაც არ უნდა წახვიდეთ, რომ ქონდეთ თქვენი ტვინი, გონება, ცოდნა, რომ დამოუკიდებელი ბიზნესი წამოიწყოთ. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? ხო, და რაც შეეხება ასეთ ქალბატონს, ყოველთვის დაჩაგრულია, ყოველთვის, იმიტომ რომ მას უბრალოდ ცოდნა არ აქვს და არის გაუნათლებელი. ხო, რაც შეეხება ახლა ახალ ვარიანტს, ახალ ნაცნობობას, როგორ გაგიმართლებთ თქვენ ამ ახალ ნაცნობობაში, ვისაც გაიცნობ თქვენ 1-დან 7 დღემდე, ნახოთ. კი ბატონო, თქვენ გინდათ განქორწინება, შეიძლება მიიღოთ კიდევაც ეს განქორწინება დიდი სიამოვნებით თქვენი ქმრისაგან, რომელსაც ასევე თავისუფლება უნდა. მაგრამ ნახოთ ახლა, კარგად ავჩეხავდა, ნახოთ ერთი როგორ ჩანს თქვენი მომავალი აი ამ ფონზე, როგორ ჩანს, იმიტომ რომ აქ ამოვიდა, რომ პერსპექტივა არის კონკრეტულმა პიროვნებამ თქვენ შემოგთავაზოთ და უშუალოდ ეს თავის ქმრობა, ოჯახის შექმნა. ნახოთ ახალ ნაცნობილ ადამიანთან რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაუჯახდეთ. სამიანის თასები ამოვიდა. სამიანის თასები, ეს არის ბედნიერება, ეს არის კმაყოფილება. მოკლედ, სამყაროს ესმის თქვენი, იცით? სამყაროს ესმის თქვენი, მაგრამ არის რაღაცა საკითხები, რაც მინდა გითხრათ, რომ ბოლომდე, როგორ გითხრათ, მოდით არ დავასრევ მე პროგნოზს და შევხედოთ ერთი რა ხდება თქვენთან. შემდეგი არკანი: დაქორწინება და დაქორწინება თუ განქორწინება. აბა ნახოთ ერთი: დაქორწინება თუ განქორწინება. სამიანის ხმლები:
განქორწინება მოხდება აუცილებლად, განქორწინება დაშორება თქვენს მეუღლესთან, იმიტომ რომ აქ ჩანს სამიანის ხმლები, ყვავების სამიანი, ეს ნიშნავს სიყვარულის დასასრული. ხო, განქორწინება კი ბატონო მოხდება, მაგრამ ამის მერე ჩვენ გვინდა რომ აი ამ ახალმა პიროვნებამ, რომლის გულისთვისაც, ასე ვთქვათ, რომელმაც დააჩქარა თქვენი განქორწინება თქვენს მეუღლესთან, იმიტომ რომ თქვენ მოგეცათ იმედი მოგეცათ, რომ თქვენ თუ დაგაიმედებთ აი ეს ახალი პიროვნება, მაშინ თქვენ თამამად მოსთხოვთ თქვენს ყოფილ მეუღლეს, ან თქვენს მეუღლეს განქორწინებას. აბა ვნახოთ, რას იზავს ახლა ახალი პიროვნება. ახალი პიროვნება, ახლად გაცნობილი პიროვნება, რას იზავს, რას მოიმოქმედებს? Ну, ეს არის ძალიან ისეთი იშვიათი შემთხვევა, როცა ახალი პიროვნება ასრულებს თავის პირობას და ამოვიდა აქ მონეტების მეფე, შესანიშნავი მამაკაცი, შესანიშნავი მოსიყვარულე, ოჯახის ერთგული, თქვენი ერთგული, ფინანსურად ძლიერი, მე არ ვიცი თქვენ სად გაიცნობთ ამისთანა მამაკაც, მაგრამ ყველაფერი ხდება. თქვენ მეუღლეც ფინანსურად ძლიერი ყავდათ და აი ეს ახლად გაცნობილი პიროვნებაც არის ესეთი. ხო, მოკლედ, ნუ რაღაცები არის თქვენკენ ისეთი პირობები, რაზედაც თვალს ხუჭავს ეს ადამიანი, რატომ? იმიტომ რომ უყვარ ხართ, ძალიან უყვარ ხართ. ასე რომ შემოკარგებო, არის შანსები, მინდა გითხრათ, ძალიან დიდი შანსები გაქვთ. აი, შედგა პროგრამა თქვენთვის, ერთგვარი პროგრამა შანსები და ეს პიროვნება, რომ თქვენ დაოჯახდებით მეორედ. სამწუხაროდ ერთხელ არ გაგიმართლად, მაგრამ მეორე დაოჯახდებით და შეგხვდებათ აი ესეთი პიროვნება. უკეთესზე უკეთესი. იმედია, რომ გაუფრთხილდებით ამ ურთიერთობას, გაუფრთხილდებით ამ პიროვნებას და გექნებათ ჰარმონიული ურთიერთობა და განზე აღარ გაიხედავთ, ხო? არ მოიბეზრებთ მეუღლეს და იქნებით ერთგული მისი და გექნებათ დიდი პატივისცემა მისი. და აგრეთვე ისიც თქვენს მიმართ იქნება ძალიან ისეთი პატივისცემელი მეუღლე. აი ესეთი პროგრამა შედგა, შემოკარგებო, შეგიძლიათ დასკრინოთ, თომარ გიშლით ეს გავწევ. ესეთი პროგრამა შედგა, შეგიძლიათ დასკრინოთ, რომ აი ამ პროგრამამ იმუშავოს თქვენს მომავალზე, რომ აი ასეთი სიტუაცია ჩამოყალიბდეს თქვენს პირად ცხოვრებაში. აი ასეთი. არც მეტი, არც ნაკლები. აი ასეთი და თქვენ იქნებით ბედნიერი. მინდა გიცურვოთ ბედნიერება და კარგად ხოფნა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, სტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ. და ჩავუსხდეთ, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.